მოგესალმებით, ეთერში ის დასუტევი საინფორმაციო გამოშვება. დღეს მთავარ სიახლეებს თამარ ბოლკვაძე გაგაცნობთ. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ღია წერილს აურცელებს. Ირაკლი ღარიბაშვილის შეფასებით მიხელ სააკაშვილის ფსიქოლოგიური და ფსიქიკური მდგომარეობა ციხეში შესვლამდე და შესვლის შემდეგ რადიკალურად შეიცვალა. Ნაციონალურ მოძრაობაში შფოთავენ, რომ მათი ლიდერი მძიმე მდგომარეობაშია და ციხიდან დაუყოვნებლივ გაყვანას ითხოვს. Უკვე წლებია ნაციონალური მოძრაობა და მისი პროპაგანდისტული პარტიული ტელევიზიები ცდილობენ დაამკვიდრონ ყალბი აქვა ჩამოშლილი სახელმწიფოს შესახებ და ეს ტყუილი აშკარაა, რომ თავადვე დაიჯერეს. Სინამდვილეში ჩამოშლილი სახელმწიფოს ნაცვლად სააკაშვილს საქართველოში კარგად ორგანიზებული სახელმწიფო სისტემა დახვდა. Სწორედ ამ ყველაფრით აიხსნება სააკაშვილის ფსიქიკური მდგომარეობის რადიკალური ცვლილება ციხეში, შესვლამდე და ციხეში შესვლის შემდეგ. გაღემებული შევიდა ციხეში და ახლა არაფერი ადარდებს, გარდა იმისა, რომ როგორმე ციხიდან გამოვიდეს. ნათქვამია პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის ღია წერილში. 2 ოქტომბრის თვითმმართველობის არჩევნების შედგა. ამის შესახებ ცესკოს სპიკერმა ნათია იოსელიანმა ბრიფინგზე განაცხადა. Როგორც იოსელიანმა აღნიშნა, ცესკომ საჯარო წარმართა ყველა საარჩევნო პროცესი, მათ შორის ხმის დათვლის პროცედურები. 2 ოქტომბრის თვითმმართველობის არჩევნების შედგა. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ საჯარო წარმართა ყველა საარჩევნო პროცესი, მათ შორის ხმის დათვლის პროცედურები, რომელსაც სპეციალური ვიდეო კამერები აღბეჭდავდა. Ამ პროცესს აკვირდებოდნენ დამკვირვებლები, საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენლები და მედია. Ცესკოში არჩევნების წინასწარი შედეგების შეჯავების პროცესზე დაკვირვება პირდაპირი ტრანსლირების საშუალებით ყველა დაინტერესებული პირისთვის ხელმისაწვდომი იყო, განაცხადა იოსელიანმა. Სამწუხაროდ პირველ ტურში გამარჯვება ვერ შევძელით, თუმცა ეს ტრაგედია ნამდვილად არ არის. Ამის შესახებ თბილისის მერობის კანდიდატმა და მოქმედმა მერმა კახაკალაძემ თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის დღევანდელ სხდომაზე განაცხადა. Მან მადლობა გადაუხადა იმ ადამიანებს, ვის არჩევნებში მონაწილეობა მიიღო და მხარე ქართულ ოცნებას დაუჭირეს. Ბრძოლა გრძელდება, ჩვენ ვაპირებთ, რომ სერიოზული დასკვნები გამოვიტანოთ ამ უთანასწორო არჩევნებიდან, რომელშიც პოლარიზებამ თავისი როლი ითამაშა. Ამის შესახებ მესამე ძალის სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერმა გიორგი ვაშაძემ დღევანდელ ბრიფინგზე განაცხადა. Მან მადლობა გადაუხადა მხარდამჭერებს და განაცხადა, რომ პარტია გააგრძელებს ბრძოლას საქართველოს უკეთესი განვითარებისთვის. მან საქართველოს ყველა მოქალაქეს მოუწოდა მივიდნენ არჩევნების მეორე ტურში მონაწილეობის მისაღებად და მხარი დაუჭირონ ყველა კანდიდატს, რომელიც არ წარმოადგენს ქართულ ოცნებას. საქართველოს სჭირდება ნორმალური განვითარება და ამ ნორმალურ განვითარებაში გადაწყვეტილებები ყოველთვის ხალხმა უნდა მიიღოს, განაცხადა ვაშაძემ. Სურს ვაღიაროთ, რომ საქართველომ ევროკავშირის მნიშვნელოვანმა პარტნიორმა ჩაატარა კონკურენტული და კარგად მართული ადგილობრივი არჩევნების პირველი ტური 2 ოქტომბერს. Მიუხედავად უკიდურესად პოლარიზებული პოლიტიკური გარემოსა და რთული ეპიდემიოლოგიური სიტუაციისა, ამის შესახებ ევროპარლამენტარების მარინა კალიურანდის, სვენ მიქსერისა და ვიოლა ფონ კარამონის ერთობლივ განცხადებაში აღნიშნული. ევროპარლამენტარები ხაზს უსვამენ, რომ წინა საარჩევნო გარემო არ უზრუნველყოფდა თანაბარ პირობებს კონკურენტი მხარეებისა და კანდიდატების დაბისთვის. ევროპარლამენტარები ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ ცესკოს მიერ გამოცხადებული შედეგების თანახმად მართველმა პარტიამ 43%-იანი ბარიერი გადალახა. Მაშინ როცა მეშობა მომგვარა იმა, რომ არჩევნების დღე ძირითადად მშვიდობიანად ჩაიარა და არჩევნები ტექნიკურად კარგად ადმინისტრირებული იყო, საქართველოს მთავრობა ვერ გადაფარავს მნიშვნელოვან შეშფოთებას საარჩევნო დარღვევების, დაშინების, ხმების მოსყიდვისა და კანდიდატებზე ზეწოლის გარშემო. ამის შესახებ სენატის საგარეო კომიტეტის, ევროპის ქვეკომიტეტის თავმჯდომარე, სენატორი ჯინ შაჰინი ამერიკის ხმის ქართულ რედაქციასთან აცხადებს. Როგორც ჯინ შაჰინი აღნიშნავს, ქართველი ხალხი იმსახურებს თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს, რათა მათი ლიდერების და მომავლის არჩევის საშუალება და მე ნათლავს ვთქვი, რომ საარჩევნო პროცესი მხოლოდ არჩევნების დღე არაა. საქართველოს რკინიგზა გაეროს განვითარების პროგრამისა და დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის მიერ ორგანიზებულ კამპანიაში ჩაერთო. საქართველოს რკინიგზის ინფორმაციით ავიცრა სიცოცხლის გადასარჩენად ამ სახელწოდების საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში მოხალისე ახალგაზრდებმა ვაქცინებისა და ვაქცინაციის შესახებ პოსტერები ბათუმის, ფოთის, ზუგდიდის, ქუთაისისა და ოზურგეთის მიმართულებით მოძრავ სამგზავრო მატარებლებში გააკრეს. საინფორმაციო ბუკლეტები კი მგზავრებს დაურიგეს.
Garemos datchisa da soplis meurneobis saministros rchaul masalobebs tsvane jildo gadaitsa. Rogorc garemos datchisa da soplis meurneobis saministroshi aghnishnave ministris moadgilem Solomo Pavliashoma garemos datchviti ganatlebis khalshetsqobistvis 2021 tslis tsvane jildo madlobis sigeli da samakhsoro sachukari marneulis munitsipalitetis sopel Maradisisa da sopel Kasumlis sajaro skolebis kartuli enisa da literaturis masalobel Tamar Bolkvadzes gadassa. Mative tsnobit garemos datchviti informatsiis და განათლების ცენტრის 2017 წლიდან მონაწილეობის ღონისძიებაში მასწავლებლის ეროვნული ჯილდო და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სახელით მწვანე ჯილდოს გადასცემს იმ პედაგოგს, რომელსაც მნიშვნელოვანი გარემოს დაცვითი აქტივობები აქვს განხორციელებული. სამინისტროს ცნობით მასწავლებლის ეროვნული ჯილდო საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს კონკურსია, რომელიც ყოველწლიურად 5 ოქტომბერს მასწავლებლის საერთაშორისო დღეს იმართება. 2021 წელს კონკურსის ფარგლებში ქვეყნის საუკეთესო პედაგოგი ქალაქ თბილისის წმინდა გიორგის სახელობის საერთაშორისო სკოლის მათემატიკის მასწავლებელი ხათუნა რაზმაძე გახდა, რომელიც განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა მიხეილ ჩხენკელმა დააჯილდოვა. Economic და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა თურქეთის რესპუბლიკაში სამუშაო ვიზიტის ფარგლებში საერთაშორისო ტრანსპორტისა და კომუნიკაციების მე-12 ფორუმში მიიღებს მონაწილეობას. ინფორმაციას უწყების პრესსამსახური ავრცელებს. მათივე ინფორმაციით ფორუმი თურქეთის ქალაქ სტამბოლში გაიმართება და მას 16 ქვეყნის მაღალი დონის დელეგაცია დაესწრება. Როგორც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროში განმარტავენ, ფორუმს ოფიციალურად გახსნის თურქეთის ტრანსპორტისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი. Diahot წელიწადში ყველა პრობლემას ვერ გავწვდით, მაგრამ თავადაც ხედავთ, რომ ქალაქში მასშტაბური რეაბილიტაციის პროცესი არ გაჩერებულა. Არ გადაგვიდია მოსახლეობის ინტერესები გვერდით, ვისაც ვეიმედები მზადვარ კიდევ ერთხელ ავიღო პასუხისმგებლობა თბილისის წინაშე. Ამის შესახებ თბილისის მერმა კახაკალაძემ დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე განაცხადა. Მისი თქმით, განხორციელებული პროექტებისთვის ის მადლობას არ ითხოვს, თუმცა სჯერა, რომ გაუკეთებელსა და გაკეთებულს შორის, დაზიანებულსა და აღდგენილს შორის განვითარებაზე ორიენტირებასა და რევანშზე ორიენტირებას შორის, მომავლის პერსპექტივასა და წარსულში დაბრუნებას შორის არც ერთი მოქალაქე არ დასვამს ტოლობის ნიშანს. Სწორედ იმ დაწყებული და გასაგრძელებელი პროექტების გამო, იმ დაგეგმილი და ბოლომდე მისაყვანი საქმეების გამო, რომლითაც ბევრი მოქალაქის გული გავახარეთ, თითოეული თქვენგანის გამო, ვისაც ვეიმედები მზადვარ კიდევ ერთხელ ავიღო პასუხისმგებლობა თბილისის წინაშე, განაცხადა კალაძე. Საქართველოში ბოლო 24 საათში გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 2410 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ქვეყანაში COVID-19 პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 623830. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯანმრთელდა 1516 პირი, ხოლო ჯამში გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა გაიზარდა 594669-მდე. ბოლო 24 საათში კორონავირუსით გარდაცვალების 24 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. Pandemiis gavtsolebidan dghemde virus chamshi 9134 piri emsxvebula. Akhla ki gagatsnum tu tskhvetis siakhleebs. Europarlamentari Rasa Yuknevichiene, Sakartvelos Premier-ministris Irakli Gharibashvilis komentars ekhmianeba, romelmats ganatskhada, rom tu Saakashvili tsesiera dar moikseva, sva mukhlobses daumatebin. Es aris Sakartvelos Premier-ministris mkhridan pirdapiri aghiaroba, rom Saakashvilis tsinaagdeg sakme politikuria, samtsukharoa da sheutavsebelia Eurokavshiris asotsirebuli kveqnis statustan, tsers Europarlamentari Twitter-shi. Საფრანგეთი, ესპანეთი, საბერძნეთი, ჩეხეთი და რუმინეთი ევროკავშირს მოუწოდებენ მიიღოს სასწრაფო ზომები და ევროპაში გაზის ფასების რეკორდულად გაზრდის მიზეზები გამოიძიოს. მედიის ინფორმაციით აღნიშნული 5 ქვეყნის ფინანსთა მინისტრებმა ერთობლივი განცხადება გაავრცელეს, სადაც ევროკავშირს თხოვენ შეიმუშაოს ინსტრუმენტები იმისთვის, რომ ფასების დრამატულ ზრდაზე დაუყოვნებლივი რეაგირება მოახდინოს. განცხადებაში ასევე აღნიშნულია, რომ აუცილებელია გაზის შესყიდვების კუთხით კოორდინაციის გაზრდა. Ამასთან დოკუმენტში ქვეყნები ევროკავშირის ელექტროენერგიის საბითუმო ბაზრის რეფორმის ინიციატივით გამოდიან, რათა გაუმჯობესდეს კავშირი მომხმარებელთა მიერ გადახდილ ფასსა და ელექტროენერგიის წარმოების საშუალო ღირებულებას შორის.
ესპანეთმა 70 წელს გადაცილებული მოქალაქეებისთვის COVID-19-ის საწინააღმდეგო ფაიზერისა და მოდერნას ვაქცინების მესამე ეგრეთ წოდებული ბუსტერ დოზის გამოყენება დაამტკიცა. ინფორმაციას როუტერსი ავრცელებს. სააგენტოს ცნობით აღნიშნულ ასაკობრივ ჯგუფში შემავალი ადამიანები ეგრეთ წოდებული ბუსტერ დოზის მიღებას იმ შემთხვევაში შეძლებენ, თუ ვაქცინის მეორე დოზის გაკეთებიდან მინიმუმ 6 თვეა გასული. დამატებითი დოზით ვაქცინაციის პროგრამა ოქტომბრის ბოლოდან დაიწყება. ესპანეთში მოსახლეობის 78% სრულად ვაქცინირებულია. აღსანიშნავია, რომ მანამდე ქვეყანაში ბუსტერ დოზის გამოყენება დასაშვები იყო და კიბოთი დაავადებული პაციენტებისთვის, მოხუცთა თავშესაფრების ბენეფიციარებისა და სხვა მოწყვლადი ჯგუფებისთვის. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ჯო ბაიდენის განცხადებით, ჩინეთის პრეზიდენტის სი ძინპინთან გამართულ სატელეფონო საუბრის დროს ისინი ტაივანის შეთანხმების შესრულებაზე შეთანხმდნენ. სი ძინპინის ტაივანზე ვესაუბრა, ვეთანხმებით, რომ ჩვენ ვასრულებთ ტაივანის შეთანხმებას, აღნიშნა ბაიდენმა. როუტერსი წერს, რომ როგორც ჩანს, ბაიდენი გულისხმობს ვაშინგტონის ერთი ჩინეთის პოლიტიკას, რომლის მიხედვითაც იგი ოფიციალურად აღიარეს პეკინს და არა ტაიბეის და ტაივანთან ურთიერთობის აქტს, რომელიც ხატყობს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილება ტაივანის ნაცვლად პეკინთან დიპლომატიური კავშირების დამყარებაზე ეფუძნება მოლოდინს, რომ ტაივანის მომავალი განისაზღვრება მშვიდობიანი გზით. რა თქმა უნდა, მხოლოდ ნატოს წევრებმა და საქართველომ და უკრაინამ და არა რუსეთმა ასხამ უნდა გადაწყვეტოს, როდის არიან მზად ალიანსში გაწევრიანებისთვის. ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა განაცხადა. მისი თქმით, როდესაც ნატოს წევრები შეთანხმდებიან, რომ ისინი მზად არიან ალიანსის წევრები გახდებიან, მან ასევე აღნიშნა, რომ ამ საკითხზე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ჯო ბაიდენთანაც ისაუბრა. ჩემი გზავნილი ნატოს წევრებისთვის და ასევე ის, რაც გუშინ პრეზიდენტ ბაიდენთან განვიხილე, არის ის, რომ ჩვენ უნდა გავაძლიეროთ და მეტი გავაკეთოთ ასპირანტი ქვეყნებისთვის. უნდა უზრუნველყოთ მეტი მხარდაჭერა, მეტი ტრენინგი, მეტი შესაძლებლობების განვითარება, რეფორმების განხორციელება, კორუფციასთან ბრძოლა და უსაფრთხოების და თავდაცვის ინსტიტუტების მშენებლობა. იმედი მაქვს, რომ მომავალ სამიზე ამბიციური გადაწყვეტილებებს მიიღებთ, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არ ცვლის ქვეყნის სუვერენულ უფლებებს თავად განსაზღვროს საკუთარი გზა, განაცხადა ნატოს გენერალურმა მდივანმა. ნატო მხარს უნდა უჭერდეს არა მხოლოდ უკრაინისა და საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, არამედ ორი ქვეყნის სურვილს შეუერთდნენ ალიანსს. ამის შესახებ თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა მევლუდ ჩავუშოღლუ ვარშავის უსაფრთხოების ფორუმზე დღეს განაცხადა. მანვე თავის გამოსვლაში განაცხადა, რომ ყირიმი უკრაინას ეკუთვნის. ჩვენ არ ვაღიარებთ და არ ვაღიარებთ ყირიმის ანექსიას და მე დავადასტურა ეს ვალდებულება ყირიმის ფორუმზე, აღნიშნა მან. მანვე განაცხადა, რომ შავიზღვისპირა რეგიონი ერთ-ერთი მთავარი რეგიონია ევროატლანტიკურ უსაფრთხოებისა და ამიტომ ძალთა სამხედრო ექსპანსია ამ რეგიონში მოითხოვს მუდმივ ყურადღებას ნატოს მხრიდან. სომხეთში ბოლო 24 საათის განმავლობაში კორონავირუსის 1155 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ამის შესახებ სომხური მედია ქვეყნის დაავადებათა კონტროლისა და პროფილაქტიკის ეროვნულ ცენტრზე დაყრდნობითი უწყება. მათივე ინფორმაციით ქვეყანაში ვირუს კიდევ 21 ადამიანი ემსხვერპლა და დაღუპულთა საერთო რაოდენობა 5240-მდე გაიზარდა. პანდემიის დაწყების დღიდან საერთო ჯამში სომხეთში 267363 პირი დაინფიცირდა. 245747 კი ვირუსისგან გამოჯანმრთელდა. ქვეყანაში ამჟამად 16000-ზე მეტი აქტიური შემთხვევა ფიქსირდება. დღეისათვის ეს იყო ჩამსხვრევად არსებული ბოლო ინფორმაცია. მე დროებით გამშვიდობებით, ნახვამდის.